ექიმმა MRT კვლევა დაგინიშნათ და არ იცით რომელი ჯობია 1.5 ტესლა თუ 3 ტესლა. ახლავე ძალიან მარტივად აგიხსნით რა განსხვავებაა მათ შორის. ტესლა მაგნიტის სიმძლავრის საზომი ერთეულია. რაც უფრო დიდია ტესლა, მით უფრო მძლავრია მაგნიტი და მკაფიოა გამოსახულება. 3 ტესლა მაგნიტი ორჯერ უფრო მძლავრია, ვიდრე 1.5 ტესლა მაგნიტი. 3 ტესლა უკეთესია, როდესაც განსაკუთრებული სიზუსტე გვჭირდება. ისეთი ორგანოების გამოსასახად, როგორიც არის თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ძალიან მცირე სახსრები, როდესაც ორგანოთა ქსოვილის დეტალური შეფასებაა საჭირო. 1.5 ტესლა მაგნიტი კვლავ ინარჩუნებს დიაგნოსტიკურ ღირებულებას ისეთი სისტემების კვლევისას, როგორიც არის ხერხემლის სვეტი, დიდი სახსრები, მუცლისღრუს ორგანოები.